როგორ ფიქრობთ წამების კადრები რომ ფრცელდება ადამიანების წამების კადრები როგორ ფიქრობთ ეს კადრები სპეციალურად დადგეს თუ რეალურად აწამებდნენ ხალხს ეგ ახლა ჩვენ გამოძიება უნდა დაადგინოს რა ვიცი თუ სპეციალურად დადგმულია დასაჯელია სულ ყველა ვინც მაგას აკეთებდა ივანიშვილი შეკვეთა არის პოლიტიკური მიზნების მისაღწევად ჩემი აზრი ეგ არის წამება და რაღაც გადახრები ყველა სახელმწიფოში და ყველა სისტემაში ხდება მაგრამ ეგ იყო შეკვეთილი პოლიტიკურად მიზნების მისაღწევად ივანიშვილმა შეუკვეთა და მაგას მოეკითხება მოვა მაგის რო ყველას მოეკითხება ვერ გეტყვით რაც მე თუ ვამბობ ვამბობ სიმართლეს და აი მოგონილს და სხვის ნალაპარაკებს არასდროს არ ვეყნა ნამდვილია კაცო ნამდვილი ეს ამგან რაც თქვენს კი ნამდვილია ყველაფერი აწამებდნენ და ყველამ უნდა გაიგოს რომ ისინი რას აკეთებდნენ ესენი ამგენს არიკადრებენ ოცნების ხალხი აპა ოცნების ხალხი მაგას არაფრით არ გაგი ყველამ უნდა გაიგოს ზუსტად მაგი არა ბიჯიგო მაგდენი მე არ ვიცი მაგდენი პოლიტიკოსი და ეს მე არა ვარ და მე მткиვა გული შემსოფეზე რომ არ მაგ წამების ამბავი წამების ამბავი თვითონ თავრობამ გეიგო და თავრობა დაადგინოს მაგის აკეთებს აკეთ არაფე აკეთ არა აწამებდნენ აწამებდნენ საცხათო აწამებდნენ არ ჩვენთან არ იყო მაგისთან საქართველოში აწამებდნენ თქვენ როგორ არ ვიცი მე მაგი არ გამიგია ჩვენთან არ აწამებდნენ და არ ვიცი